მე ძალიან მომწონდა საქართველოს ნაკრების თამაში და როდესაც გავიგე რომ სოფელ აწყურში ტარდებოდა ვარჯიშები, გადავწყვიტე რომ მივსულიყავი და მეც მევარჯიშა. მე უმეტესად თამაშობ 9 ნომერზე და ჩემი მიზანია როდესაც შეტევისას ჩემია შებოჭავენ, მე გამოვიტანო ბურთი და გავათამაშო ხაზში. ყველაზე პრიორიტეტულია რაგბში მეგობრობა, ერთობა და გუნდურობა. სურს რომ ვითამაშო საქართველოს ნაკრებში 9 ნომრად და საქართველოს მოუტანო გამარჯვება მსოფლიო ჩემპიონატზე. ამ სპორტიც შეგვიძლია ვისწავლოთ მეგობრობა, გუნდურობა, კომუნიკაცია. როდესაც ვიგებთ, მე მიხარია და როდესაც ვაგებ, მართალია გული მწყდება, მაგრამ ხვდები რომ მოგებას ვისწავლი წაგებით. და ასევე წაგების დროს მე უკვირდები ჩემს შეცდომებს. რა ვიცი, მე ძალიან მომწონდა და ერთი სული მქონდა, როდის შემოვიდოდა აქ და მისულიყავი რაგზე. სამი თვეა რაც ვარჯიშობ. პირველი ის მიჭირდა რომ ბოჭვის გაკვეთება და ახლა უფრო კარგად ვაკეთებ. სპორტში რაგბი მიყვარს ძალიან რა და აუცილებლად გავყვები ამ სპორტს. მე თამაშობ დაწყების პოზიციაზე, ვარ 9 ნომერი ბურთის გამომტანი და როცა 9 ნომერს უჭერია ბურთი, ხელში შეახებს ფეხს და გადააწოდებს რიგზე. რაგბში ყველაზე პატარა ვარ და ძალიან ოს, მაგრამ მომდევნო ვარ რომ რაგბი ვითამაშო. ძალიან მომწონს რაგბი, იმიტომ რომ ეს არის გუნდური სპორტი, რომელშიც ერთი რამეს რომ გაფუჭდეს შენ თანაგუნდელმა ან ბურთი გააგდოს ხელიდან ან რამე, მაშინვე შენ შეცდომაზე, ანუ შენ შეცდომას გამოდის და შენი გუნდისთვის ძალიან ცუდ საბაჭდებას ტოვებს. თავიდან სვაფში არ ვიყავი აზრზე როგორ კეთდებოდა მაგალითად პასი, როგორ კეთდებოდა ბოჭვა, მაგრამ ჩემმა მასწავლებელმა ყველაფერი გააკეთეს ამისთვის, რომ მე ეს ყველაფერი მესწავლა და ამ 3 თვის ვარჯიშის შემდეგ ეს ყველაფერი ძალიან კარგად ვიცი. მე ვაპირებ რომ გავაგრძელო რაგბის თამაში და ვცდილობ რომ სულ უფრო და უფრო წარმატება მქონდეს ამ სფეროში.